ქუთაისმა მწერალ ბელა ალანიას უმასპინძლა. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. მწერალმა საზოგადოებას რიგით მეოთხე პროზაული ნაწარმოები ვიდრე შენ ყავხარ წარუდგინა. მსგავსი ტიპის ლიტერატურულ საღამოებს ბელა ალანია ქვეყნის მასშტაბით გეგმავს. მე ძალიან მიხარია, რომ ვარ დღეს ქუთაისში. ქუთაისი ჩემთვის მარა დარჩება საქართველოს სატახტო ქალაქად. ვარ ძალიან ბედნიერი, რომ მეწვი ამ ცხელ ზაფხულში ამდენი მკითხველი. რაც შეეხება ჩემს ვოიაჟს, ის მოიცავს საქართველოს ყველა ქალაქს და პირველი ქალაქი არის ქუთაისი. და ჩემი წიგნის ვიდრე შენ ყავხარ პრეზენტაცია, ასე ვთქვათ, წარდგინება მოხდება დღეს ქუთაისლებისთვის. შემდგომ ტურნე გაგრძელდება ფოთში, გაგრძელდება ბათუმში და სექტემბრიდან უკვე საქართველოს მთლიანად მოიცავს, მთელ საქართველოს ქალაქებს. მაგრამ ჩემთვის მაინც სიმბოლურია, რომ პირველად საქართველოში ქუთაისლები, ესე ვთქვათ, ეზიარებიან ჩემ შემოქმედებას და კონკრეტულად ჩემ ახალ გამოცემულ წიგნს. დღეს ძალიან ლამაზი პოეტური საღამო ჩატარდა ქუთაისში, ქუთაისის დემოკრატიულ ჩართულობის ცენტრში. პოეტ ბელა ალანიას ახალი წიგნის წარდგენა მოხდა. ეს მისი ტურნე არის ერთგვარი, საქართველოს ყველა რეგიონში გაგრძელდება მისი პოეტური საღამოები. დღეს ქუთაისი მასპინძლობს ქალბატონ ბელას, როგორც პოეტს, როგორც მწერალს და იმ ახალი წიგნის წარდგენაზე ქუთაისის ლიტერატურული საზოგადოება მობრძანდა ჩვენს საღამოზე და ერთი თვილი მასავით ნაზი და საოცრად ამაღლებული განწყობის ღონისძიება შედგა დღევანდელ დღეს ჩვენს ქუთაისში, ჩვენს პოეტურ ქალაქში.